კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის გადაცემა დღის თემა, მე ვარ მისი წამყვანი თამთა სანიკიძე. არჩევნები დასრულდა, პოლარიზაცია კიდევ უფრო ხმავდება და რიტორიკაც შესაბამისად მწვავდება. ოპოზიციის დიდი ნაწილი მეორე ტურის შედეგებს უმდობლობას უცხადებს და არჩევნებს მიტაცებულად მიიჩნევს. 20 ქალაქიდან 19-ში ქართული ოცნების მერობის კანდიდატებმა გაიმარჯვეს. ერთადერთი ოლქი, სადაც მერი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი გახდა წალენჯიხა. ციხეში მყოფი მიხეილ სააკაშვილი საკუთარ გუნდს ახლა მამუკა ხაზარაძის მიბაძვისკენ და პარლამენტის დატოვებისკენ მოუწოდებს. გზავნილს უკვე მოხდა საპასუხო ნაბიჯები ნაციონალური მოძრაობის 3 დეპუტატმა მანდატზე უარი თქვა. რა საბრძოლო სტრატეგია აქვს ახლა ოპოზიციას, როგორ ესახება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მიღწევა, არის თუ არა ერთიანობა სამოქმედო გეგმებზე და როგორ აპირებს ხელისუფლება მკვეთრად პოლარიზებულ გარემოში კიდევ ერთი პოლიტიკური კრიზისის განეიტრალებას. ეს იქნება ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. ბაჩო დოლიძე ნაციონალური მოძრაობის პოზიციით, გიორგი ვოლსკი ქართული ოცნებიდან, პარლამენტის ვიცე-სპიკერი და გიორგი გახარიას პარტიის პოზიციით კახა ქემოკლიძე იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. საუბარს ვიწყებთ ბაჩო დოლიძესთან, ის ახლა ბათუმიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ბაჩო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც ვიცით, ხვალ ბათუმში გაქვთ დაგეგმილი აქცია, შემდეგ 6 ნოემბერს დედაქალაქში დაანონსეთ. ანუ ახლა გახვედით უკვე ქუჩაში, იქნება აქციები, მხოლოდ აქციებით გესახებათ ახლა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მიღწევა, რაც იყო დღეს მიხეილ სააკაშვილის მოწოდება ციხიდან. მოგესალმებით. მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკური ხარვეზი გვაქვს, ანუ ხმაში მაინც გვგება, ასე ვთქვათ, შინაარსი მაინც გავიკე კითხვის. ხვალ ჩვენ, ანუ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ხვალ ჩვენ გვაქვს აქცია ბათუმში, მე სწორედ უკვე ბათუმში ვიმყოფები, ხვალ 5 საათზე მთავრობის სახლთან ჩვენ ვიკრიბებით და ვაპროტესტებთ იმ მოპარვას, იმ იმ შანტაჟს, იმ ზეწოლას, რაც ყველგან იყო და განსაკუთრებით ბათუმში. ისევ და ისევ თარეში კრიმინალების, ოღონდ ამ შემთხვევაში სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის ქვეშ, ისევ და ისევ უზომოდ დიდი ფულის ტრიალი, მოსყიდვა, დაშინება, წამლის დარიგება, ყველანაირი ამაზრზენი ფორმა იყო ამ შემთხვევაში გამოყენებული, არა მარტო ბათუმში, არამედ სხვაგანაც. იცით, მე არჩევნების დღეს ზუგდიდ შევიმყოფებოდი და რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში აჩვენებდნენ ზუგდიდს და აქედან გამომდინარე, ალბათ წარმოდგენა გექნებოდათ, ხო, რა ხდებოდა ამ მიმართულებით. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დავაანონსეთ რა თქმა უნდა ჩვენ საპროტესტო ჩვენი მსვლელობა, რომელიც ხვალ დაიწყება ბათუმში, შემდგომ ზე გაგრძელდება ზუგდიდში, მერე ქუთაისში და იცით მერე ეს გვირგვინდება 6-ში თბილისში, პარალელურ რეჟიმში რა თქმა უნდა ჩვენ ვასაჩივრებთ იმ უბნებს, სადაც ჩვენ ვიცით დანადოილებით, რომ ქონდა ძალიან დიდ მანიპულირებას ადგილი. მარტო ეხა ბათუმი რა დღის, ეხა ხო მაგალითად ბათუმში, სადაც 1500 ხმარი განსხვავება, 1500 ხმა, მართ 3000 გაბათილებული ბიულეტენია. წარმოუდგენელად დიდი რაოდენობაა ეგ ბიულეტენების, რომელიც ბათილად არის მიჩნეული. და ეს იმ ფონზე, როდესაც, არ ვიცი, ეხლა ჯგუფ-ჯგუფად კრიმინალები, სუსის თანამშრომლები დაძდევდნენ. იცით, გადათვლა მოხდა ხელახლა დღეს შემთხვევითი პრინციპით 140 უბანი გადათვალეს. თავიდან და რაღაც გარკვეულწილად ეს დიდი სხვაობა არ დამდგარა, უბნების დიდ ნაწილში საერთოდ მონაცემები უცვლელად დარჩა. ანუ რას ეყრდნობა თქვენი განცხადებები და ბრალდებები მანიპულაციების და მასობრივი გაყალბებების შესახებ? ბათუმთან მიმართებაში მე როგორც ვხვდები, ხა თქვენ დასვით კითხვა უბნების რაოდენობასთან, ხო თუ არ ვხვდები? გადათვლილ 140 უბანზე დაგისვით შეკითხვა და ზოგადად არ გამოვლენილა რაღაც ხელახალი გადათვლის შედეგად შედეგები ძირითადად დარჩა უცვლელი, რამდენიმე უბანია მხოლოდ გამონაკლისი, სადაც ზოგ შემთხვევაში ქართულ ოცნებას მოემატა ხმა, ზოგ შემთხვევაში თქვენს კანდიდატს. ბათუმის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ჯამში 104 უბანი. 104 უბნიდან ამ ეტაპზე გახსნილი არის ხელახალ დაცვაზე 9 უბანი. ხვალ 7 უბანი ბოდის გიხდით. ხვალ იქნება შეტანილი ოფიციალური განცხადება საოლქოში, სადაც ჩვენ ვითხოვთ მთლიანად ოლქის გადათვლას. აქედან გამომდინარე, მე დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ვიცით უბნები ვიცით ზუსტად, სადაც ჩათვლილია ბათილად, ჩვენი კანდიდატის ხმები და გამომდინარე აქედან, რომ ეს უკვე ჩვენ დასაგებია ინფორმაცია გვაქვს, პირველ რიგში, ჩვენ საოლქოს ვაწვით ამ ინფორმაციას და მე რა თქმა უნდა სასამართლოს გზითაც წავალ. საინტერესოა, გასაგებია. ანუ სანამ ახლა სამოქმედო გეგმაზე კითხავთ, პირველ რიგში მინდა კითხოთ ნონა მამულაშვილმა, ანა წითლიძემ, ლევან ვარშალომიძემ დატოვეს პარლამენტი.
დატოვებს თუ არა მთლიანად ნაციონალური მოძრაობა საკანონმდებლო ორგანოს, რისკენაც უკვე მოგიწოდათ მიხეილ სააკაშვილმა ციხიდან. დაიწყო უკვე ამის შესახებ პარტიაში კონსულტაციები? აღნიშნულთან დაკავშირებით იცით რომ რამდენიმე ინდივიდუალური გადაწყვეტილება უკვე იყო მიღებული, რაც გაჟღერდა მედიის საშუალებით, თუმცა დაველოდოთ მოვლენებს, ანუ ჩვენ ამასთან დაკავშირებით გავაკეთებთ დამატებით განცხადებას და ჩვენი პარტიის წარმომადგენლები, ვინც პარლამენტში არიან შესულები და ვისაც აქვს საპარლამენტო მანდატი, ამასთან დაკავშირებით სულ ცოტა ხანში გააკეთებენ განცხადებას, ერთობლივ განცხადებას და ჩვენ ამას ძალიან მალე იხილავთ. აქედან გამომდინარე ეს ინდივიდუალური განცხადებების გარდა პარტიის სხვა ამ შემთხვევაში წევრები, ვინც პარლამენტშია, ერთობლივ განცხადებასაც ძალიან მალე შემოგვქვა. მაგრამ რადგან ჯერ დღეს ვერ ვიხილავთ ეს განცხადება, უნდა ვივარაუდოთ, რომ პარტიაში პოზიციები გაყოფილია ამ საკითხზე და ნაწილი მხარს უჭერს დარჩენას პარლამენტში. არა, კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ პოზიციები 100-თა სხვადასხვაობა შეიძლება იყოს რაღაცა დროსთან მიმართებაში და სხვადასხვა არ აქვს მნიშვნელობა. ზოგადად 100-თა სხვადასხვაობა ნებისმიერ პარტიაში ჯანსაღი პროცესია ამ თუ იმ საკითხზე. ყველა საკითხზე ხა როგორ შეიძლება ხა მთელი პარტია იყოს ერთიანი, ხო? ანუ რაღაცა იშვიათი გამონაკლისების დროს. სწორედ ეს არის სიჯანსაღე და არა ის, რომ 200 კაცი ამ შემთხვევაში რაღაც ერთ გადაწყვეტილებას ერთფეროვნულად აფასებს. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე უბრალოდ არავითარი ინტრიგის გარეშე ვსაუბრობ მაგას. ანუ პარტია გააკეთებს ამასთან დაკავშირებით განცხადებას და განმარტებასაც. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე ინდივიდუალური გადაწყვეტილება უკვე მედიაში გაქვთ. მაგრამ თუ მიიღებთ გადაწყვეტილებას, თუ პარტია გავა, ამ შემთხვევაში ხომ არ ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვან ბერკეტს გაუშვებს მთელი ოპოზიცია ხელიდან, იმიტომ რომ წინ არის ჩანიშნული საგაზაფხულო სესიაზე მნიშვნელოვანი კენჭისყრა საკონსტიტუციო ცვლილებების. ბარიერმა უნდა დაიწიოს 2-3%-მდე. შესაბამისად, თუ თქვენ გახვალთ პარლამენტიდან, ქართული ოცნება თუნდაც იმ დარჩენილ ოპოზიციასთან ერთად ვეღარ მიიღებს საკონსტიტუციო ცვლილებებს, უბრალოდ ხმები არ ეყოფა, საკონსტიტუციო უმრავლესობა არ ექნება. აქედან გამომდინარე, ისევ მომდევნო საპარლამენტო არჩევნებზე იქნება ისევ 5%-იანი ბარიერი. ეს როგორ გესახებათ ამ დილემის გადალახვა? იცით რა, დღევანდელ დღეს, როდესაც ხელისუფლება მიგვიყვანა იმ მდგომარეობამდე, სადაც ხალხი შიმშილობს, გაღატაკებულია ხალხი, ძალიან დიდი ზეწოლის ქვეშ არის ხალხი. ყოველდღიურად, სამსახურებს კარგავენ. ანუ ამ ყველაფრის ფონზე, როდესაც ადამიანებმა გადაწყვიტეს და ცვლილებას მიცეს ხმა, რომელიც ამ შემთხვევაში იყო მოპარული და მიტაცებული, ჩვენი მხრიდან დღეს საუბარი იმაზე, რომ იცით რა, საგაზაფხულო სესიაზე ჩვენ შეიძლება რაღაცა საკონსტიტუციო თვალსაზრისით რაღაცა ვერ შევცვალო და რაღაცა შეიძლება პრობლემა შეგვექმნას, არ მგონია ეხლა ეს რელევანტური და არ მგონია ეხლა ეს პოზიცია იყოს ნორმალური და არ მგონია იყოს ადეკვატური იმ გარემოებებთან, რომელიც დღეს არის შექმნილი. ჩვეულებრივად ადამიანებმა უდიდესმა ნაწილმა გააკეთა როგორც პირველ ტურში, ასევე მეორე ტურში ხმა მიცა ცვლილებას, მიცა მრავალპარტიულობას, მიცა კოალიციას, მიცა ხმა იმას, რომ ხვალ აღარ ყოფილიყო ის ზეწოლები, ხვალ აღარ ყოფილიყო ის შანტაჟი, რასაც ჩვენ ამ შემთხვევაში ის ერთი პარტია გვთავაზობს, რომელიც ხელისუფლებაშია მოკალათებული, რომელიც ფიქრობს მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ თავზე და არა სხვაზე, მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ თავზე. მე არ მგონია ეხლა სწორი იყოს ფიქრი ამ შემთხვევაში. გეთანხმებით, რა საკმარისია საკონსტიტუციო ცვლილებები ძალიან მნიშვნელოვანია ნორმალურ ქვეყანაში, მაგრამ ხო ხედავთ რა დღეში ვართ. დღესდღეობით რა დღეში ვართ. არჩევნები ფაქტიურად გადაგვიწყვიტა ძველმა ეგრეთ წოდებულმა ბიჭებმა, რომლებიც არიან ქუჩაში, კრიმინალმა. თქვენ გინდათ რომ თქვენი შვილი, ჩემი შვილი, ჩვენი შვილები იზრდებოდნენ? ბატონო ბაჩო, აი საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებში, დიახ, გასაგებია, არ ყოფილა ასეთი მკვეთრი შეფასებები მაინც არ ყოფილა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების შეფასებებში. და სხვათა შორის იქ იყო გერმანიის ელჩმა პირდაპირ მოგიწოდათ, რომ დემოკრატიული ვალდებულება არჩევნების შედეგების მიღება და გაზიარება. სადამკვირვებლო მისიები საუბრობენ დარღვევებზე, მოსყიდვის თუ ზეწოლის შესახებ გავრცელებულ ბრალდებებსა და ინფორმაციაზე, მაგრამ ამ შემთხვევაში მეტწილად მაინც აფასებენ არჩევნების დღეს კარგად ორგანიზებულად, ადმინისტრირებულად, ასეთი მკვეთრი შეფასებები მათ ანგარიშებში და მათ დასკვნებში
არ იყო. შესაბამისად, როგორ ფიქრობთ, აი თქვენს ასეთ განცხადებებს, როგორ აღიქვამს ახლა საერთაშორისო საზოგადოება? პირდაპირ ღარიბაშვილია მოხვედრილი, ბოდიში დია. რიტორიკის ნაწილში გეთანხმებით, რომ რიტორიკაზე ძალიან მწვავე შეფასებები იყო, დიახ. შეფასებაში, რომელიც მაქსიმალურად პოლარიზებას უწევდა და მისი განცხადებები, რომ იმ შემთხვევაში თუ რომელიღაც ოლქი იქნება მოგებული ოპოზიციის მხრიდან, ეს მოსახლეობა იქნება ტყვედ ფაქტიურად აყვანილი და ეს იქნება ჩვეულებრივ შანტაჟის ენით ელაპარაკებოდა თავის ამორჩეველს, რომელიც თავიდან ბოლომდე დავიწყებული აქვს ღარიბაშვილს ზოგადად თვითმმართველობის ფუნქცია, მის კომპეტენციის გააზრებაზე აღარ მაქვს საუბარი და ეს ყველაფერი მოხდა აბსოლუტურად ყველა წინასწარ დასკვნაში, როგორც ოდირის, ასევე ამერიკული შეერთებული შტატების საელჩოს დასკვნაში, ასე განცხადებაში. რომლებიც აღნიშნავენ, პირდაპირ აღნიშნავენ, რომ იქ სადაც ჩვენი დამკვირვებლების იმყოფებოდნენ, იქაც კი მიდიოდა ზეწოლა, დამკვირვებლებზე გამოძევება და მასიურად რომ დამკვირვებლებს ყრიდნენ უბნებიდან, ეგ ყველა იმაში არის ასახული, აბსოლუტურად ყველა. საინტერესო ახლა გეგმა, ბატონბაჩო, აი გასაგებია. თქვენ ახლა გინდათ საერთაშორისო პარტნიორებმა თქვენ ახლა გსურთ, რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებს მიაღწიოთ, ხომ? ანუ ეს არის თქვენი გეგმა და სტრატეგია, რის გამოც გადახვედით ისევ აქციების რეჟიმზე, ხომ? ეს არის თქვენი მიზანი ამ შემთხვევაში დღეს? და როგორ გესახებათ ერთი აქციები, მეორე საჩივრები, სამართლებრივი დავა? აი კიდევ რა ბერკეტების გამოყენებას გეგმავთ, იმიტომ რომ დღეს სააკაშვილის განცხადებაში იყო პირდაპირ მინიშნებები და მოწოდებები, რომ რევოლუციაც იყო ორჯერ ნახსენები. იგივე ნონა მამულაშვილმა გუშინ თქვან, რომ ამას აჯანყებას დავარქმევთ თუ აქციებს, ფიქრობ, რომ ერთსა და იმავეზე საუბრობთ, არ უნდა დაგვაკომპლექსოს ქართულმა ოცნებამ, რომელიც ცდილობს გვათქმევინოს, რომ ჩვენ ძალადობრივ მეთოდებს გამოვიყენებთ. სულ თმებით გამოვათრევთ ყობახიძე. სწორედ ამ განცხადებების კონტექსტში მინდა კითხოთ, როგორ გესახებათ მთავარი მიზნის მიღწევა, მარტო აქციებით? თუ ვინმეს გონია, რომ ჩვენ შევეგუებით ამ წართმეულ კრიმინალების ხედით წართმეულ არჩევნებს, ძალიან ცდება. ჩვენ ამ არჩევნებს არ დავთმობთ, არც ერთ შემთხვევაში და რა გზით ვივლით, ეს იქნება რა თქმა უნდა, როგორც სამართლებრივი გზა, რა თქმა უნდა, ეს მიმართულება გვაქვს ჩვენ და ჩვენ თანამშრომლობთ აბსოლუტურად ყველა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორთან. ასევე რა თქმა უნდა, ქუჩაში გასვლა ჩვენ არ ვერიდებით და ქუჩით დიახ, რომ ქუჩით წავალთ. ქუჩით წავალთ და ვეცდებით ყველგან ყველანაირი მეთოდით, ამ შემთხვევაში სამართლებრივი მეთოდზე ვიძახი, ჯერჯერობით კონსტიტუციით მონიჭებული უფლებაა, რომ ჩვენ ვაპროტესტებდეთ იმას, რასაც უკანონობად თვლით და როდესაც ქვეყნის უმრავლესობა, მოსახლეობის უმრავლესობა თulis, რომ არის არჩევნები მოპაროლე და ამას ჩვენ ყველანი ვხედავდით, ჩვენ რო ქუჩაში გამოვიდეთ, არ მგონია ეს გასაკვირი იყოს და რა თქმა უნდა, ქუჩის აქციები იქნება დომინანტი ამ დიდი პროტესტის. ამიტომაც ხვალ კიდევ ერთხელ მე მინდა მოუწოდო, რომ ბათუმს, რომ ჩვენ ყველანი ერთად ვიკრიბებით 5 საათზე მთავრობის სახლთან, თავისუფლების კვარტალში და ჩვენ ვიწყებთ ბათუმით, შემდეგ ზუგდიდით, ქუთაისით და რა თქმა უნდა თბილისით. ბატონბაჩო, რამდენად გაქვთ დიახ საზოგადოებისგან, დიახ, რამდენად გაქვთ შემოგთავაზა ქართულმა ოცნებამ სულხან და კრიმინალთან ერთად. რამდენად გაქვთ საზოგადოებისგან და ასევე დანარჩენი ოპოზიციისგან ამ შემთხვევაში კოორდინირების და მხარდაჭერის იმედი. იცით რატომ გეკითხებით? გუშინ გიგაბოკერიამ თქვა, რომ გარჩევნები გაუქმებულია, ანუ ეს ლოზუნგი მან არ გაიზიარა და წაგიკითხავთ მის განცხადებას, მეტი მხარდაჭერა სჭირდება ამ გზას, ვიდრე არჩევნებში ძალადობრივი მეთოდების გადალახვას. არამოკლევადიანი ბრძოლისთვის უნდა ვიყოთ მზადო. ეს იყო გიგაბოკერიას განცხადება. ანუ მას არ მიაჩნია ამ შემთხვევაში გამართლებულად, რომ თქვათ არ ფიქრობს, რომ არაარჩევნების გზით შესაძლებელი ახლა ხელისუფლების შეცვლა. აქედან გამომდინარე მინდა კითხოთ, აი მართებულად მაგას მეუბნები. არა, არაარჩევნების გზით ხელისუფლების შეცვლა ამ შემთხვევაში მას ამ შექმნილ ვითარებაში ფიქრობს, რომ ეს არ არის გამართლებული სტრატეგია და მეტი მხარდაჭერა სჭირდება ამ გზას, ვიდრე არჩევნებში ძალადობრივი მეთოდების გადალახვას. ანუ ის უფრო მეტად არჩევნებისკენ იხება. ამ კონტექსტში მინდა კითხოთ, რა მხარდაჭერას ელოდებით? ოპოზიციისგან, დანარჩენი ოპოზიციისგან და საზოგადოებისგან. მინდა გითხრათ, რომ ბატონო, მინდა გითხრათ ერთი რამე, რომ ჩვენი ამ შემთხვევაში სიძლიერე და ჩვენია გამოიხატა იმით, რომ მართლაც გამსხვილებულად და მართლაც მრავალპარტიულად წავდგეთით უკვე მეორე ტურებში, აბსოლუტურად ყველგან, სადაც მეორე ტური იყო. იგივე ბათუმის მაგალითზე 10 პარტია იყო გაერთიანებული და ძალიან კოორდინირებულად მუშაობდნენ. ზუსტად ამ კოორდინაციამ მოიტანა
ის რეზულტატი რაც მოიტანა, რომ აი ამ არნახული ზეწოლებიდან გამომდინარე და მიუხედავად, მხოლოდ 1500 ხმა არის სხვაობა და ამში როდესაც გვაქვს 3000 ბათილი მე ყველა მე დანამდვილებით მინდა გითხრათ რომ ჩვენ ამ მსვლელობაში როგორც ხუთი საპროტესტო აქციებთან მიმართებაში ასევე სამართლებრივი გზა რომელიც ჩვენ გვაქვს არჩეული აბსოლუტურად ყველა პარტია მუშაობს და იმუშავებს კოორდინირებულად რა თქმა უნდა და საზოგადოებაზე მე დილით ზუგდიდში ვიმყოფებოდი ეხლა ჩამოვედი ბათუმში დილით ანუ ზუგდიდში ჩვეულებრივად გასულები ვიყავით ქუჩაში არნახული მხარდაჭერა მოდის ჩვეულებრივ მოსახლეობა მოგვიწოდებს იმას, რომ ბრძოლა გრძელდებაო, ხელები არ ჩამოყაროთ და ჩვენ კი არ ვკარნახოთ ამ შემთხვევაში ჩვენ სამოქმედო გეგმას. ეს მოსახლეობა ჩვენივე მოსახლეობა გვეუბნება, რა უნდა გავაკეთოთ, რომ არც ერთი ნაბიჯი უკან და გავაგრძელოთ ბრძოლა იქამდე, სანამ სამართლიანობა არ აღდგება. ბატონო ბაჩო, დანარჩენ ოპოზიციასთან კონსულტაციები გააქვთ დაწყებული, რომ რაღაცნაირად ერთიანი სტრატეგია იყოს მეორე ტურის შემდეგ შემუშავებული? მაგას გულისხმობ, რომ ჩვენ ყველა ოპოზიციურ პარტიასთან, ანუ უმეტესობასთან ვართ კოორდინაციაში და ყოველდღიურად თუ ვინმე კიდე ახალი შემოგვემატება, ამას რა ჯობია. აბსოლუტურად ჩვენ ეს ნაციონალური მოძრაობა კი არ მართავს, ანუ გაერთიანებული კოალიცია მართავს ამ ყველაფერს და შესაბამისად ამ პროცესებში ყველა ოპოზიციური პარტია არის ერთიანი. შეიძლება რაღაცა კონკრეტულ მომენტში ტაქტიკა და ხედვა იყოს და განსხვავებული, მაგრამ ამ ეტაპისთვის დღესდღეობით აბსოლუტურად ყველა ნაბიჯი არის შეთანხმებული, მიღებული და ერთიანები ვართ ამ ყველაფერში. ბატონო ბაჩო, ძალიან დიდი ამ შემთხვევაში ნებათაღელვა მოხდა და გამოხმაურება გუშინ აქციის თარიღს. 7 ნოემბერი იყო თავიდან გამოცხადებული და შემდეგ თქვენ თქვით, რომ იქნებოდა შაბათს 6 ნოემბერს. სხვათა შორის გიორგი ბარამიძემ თქვა, რომ ჩვენ არ გვაკომპლექსებს ის ფაქტი, რომ 7 ნოემბერს 14 წლის წინ იყო ის თარიღიო და ესეთი განცხადება, ამიტომ მინდა გკითხოთ, თქვენთვის რამდენად მისაღები იყო, როგორც განახლებული ნაციონალური მოძრაობის ახალი ფრთის წარმომადგენლისთვის მაინც 7 ნოემბერს ამ აქციის დანიშნა. თუნდაც ნიკა მელიასთვის, რომელსაც არაერთხელ უთქვამს, რომ ის 7 ნოემბერს იდგა აქციაზე და შემდეგ იპოდრომის აქციაზეც. თვითონ აი ამ კონტექსტში მინდა გითხრათ. მეც ვიყავი, ანუ მაგაში ახლა ეგ ბევრი დღევანდელი მთავრობის წევრისგან განსხვავებით, მე უბრალოდ ეხა ამითი არც იმას ვიწერ, არც ფულას, ხო, მაგრამ 7 ნოემბერს ნიკაც იყო მაგ აქციაზე, მეც ვიყავი იპოდრომზე, მინდა გითხრათ. ანუ იცოდ ნიკა მელიამ იცოდა და ეს შემთხვევით მოხდა ამ თარიღის გამოცხადება თუ აი როგორ და სწორია. ბოდიშ გიხდეთ. რატომ ითქვა მაშინ თავიდან 7 ნოემბერი? ცუდად კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ აქცია თბილისში გადაწყდა 6-ში. რა არის სწორი გადაწყვეტილება მე გუშინაც დავაფიქსირე, მათ შორის თქვენი არხის მეშვეობით, რომ გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ 6-ში ჩატარებულიყო აქცია თბილისში, არის სწორი გადაწყვეტილება. მეორე რიცხვს კი არა აქვს მნიშვნელობა ჩვენ რა რიცხვში ვატარებთ აღნიშნულ აქციას, არამედ შინაარს თუ რატო ვატარებთ, რის გულისთვის და საით მივდივართ. და ვის თავიდან იყო მართლა იდეა, რომ 7 ნოემბერს გამართულიყო თუ სპონტანურად მოხდა? საგანი შეიძლება ყოფილიყო, სხვა კი არაფერი. გესმით ჩემი შეკითხვა? ადამიანებს ის კი არ დაავიწყდებოდა თუ რატო გამოდიან და პროტესტს კი არ ამ შემთხვევაში კი არ დაუკარგავდა, კი არ დაავიწყდებოდათ ის მოპარული ხმები და მოპარული პირადობები და ნუ არ ვიცი ახლა რა ზეწოლის ქვეშ არიყვნენ. ამ შემთხვევაში რიცხვს არავით არ ემოწმებოდა. ბატონო ბაჩო, ანუ თავიდან ვის გაუჩნდა იდეა, რომ 7 ნოემბერს დანიშნულიყო ეს აქცია, თუ სპონტანურად მოხდა ამ თარიღის გამოცხადება? თავიდან თუ შეიძლება? თავიდან ნიკა მელიამ თქვა, რომ კვირა შეიკრებებოდნენ და შემდეგ ელენე ხოშტარიამ შეცვალა და შემდეგ თქვენც და თქვით, რომ 6 ნოემბერს იქნებოდა. ანუ თავიდან ვის გაუჩნდა ასეთი იდეა, რომ 7 ნოემბერს დაგეგმილიყო ეს საპროტესტო აქცია? არავით არის ამ შემთხვევაში ნუ ეძებთ ამ შემთხვევაში რაღაც ასე ვთქვათ არავით არის არ ყოფილა რომ კონსპირაციას არ აქვს ახლა მართლა ადგილი, ანუ 7 შეგნებულად ვინმეს მიერ კი არ იყო წამოყენებული და მეერე ნებათაღელვა, უბრალოდ დასახელდა დღე, რომელსაც რიცხვს არ მიექცა ყურადღება, შემდგომ გასწორდა, თქვით 6-ში, გამომდინარე იქიდან რომ 7-თან მიმართებაში შეიძლება და დარწმუნებული ვარ, რომ იქნებოდა სპეკულაცია, ამიტომაც შეირჩა სხვა რიცხვი. მარტივია ეგ საკითხი. კიდევ ერთხელ ვიძახი, რა აქ
რიცხვი არაფერ მნიშვნელობას არ ენიჭება ამ შემთხვევაში რიცხვს. მნიშვნელობას აქვს აზრი ხალხო, მნიშვნელობას. და ნიკა მელიაზე აუცილებლად უნდა გკითხოთ, ბატონო ბაჩო, ნიკა მელიას ფაქტორზე, ნიკა მელიაზე პარტიის თავმჯდომარეზე უნდა გკითხოთ აუცილებლად. მან თქვა, რომ თუ მერი გახდებოდა თავმჯდომარის პოზიციას დატოვებდა, ვერ გახდა თბილისის მერი, ხომ არ გეგმავს ის მაინც პარტიის თავმჯდომარეობიდან წასვლას? არა, მაინც რას ნიშნავს ახლა ნიკას განცხადება პარტიის თავმჯდომარეობის დატოვებასთან დაკავშირებით იმ შემთხვევაში თუ მერა დაირჩევდნენ არის ძალიან სწორი და ძალიან პასუხისმგებლიანი გადაწყვეტილება. ჩვენ რასაც ვხედავთ ახლა კალაძის შემთხვევაში, რომელიც მხოლოდ ერთი თავისი პარტიის მერია, ანუ ანალოგიურის მიღება გვინდოდა ნიკას თუ აირჩევდნენ მერად, რა თქმა უნდა, არა და ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო. ლელოს ოფისში იყო ის მთელი დღის განმავლობაში არჩევნების დღეს, ბატონო ბაჩო. ნიკამ თქვა, რომ მე არ ვიქნები მთელი დღის განმავლობაში ძირითადად იყო დიახ, მთელი დღის მეორე ნახევარში მხოლოდ ერთხელ მივიდა ნაციონალური მოძრაობის ოფისში, როდესაც ეგზიტ პოლის მონაცემები გამოცხადდა, შემდეგ წავიდა და მთელი ღამე იმყოფებოდა ლელოს ოფისში. ამან გააჩინა კითხვები, ხომ არ ცდილობს ის უკვე ნაციონალური მოძრაობიდან ერთგვარ დისტანცირებას და მეტაკცენტირებას კოალიციაზე? არ ვიცი, ეხლა ნუ ჭორებს ხო არ დავით, ახლა პირდაპირ ანუ მოდით საერთოდ იმდენად არასერიოზულად დგას ახლა ეგ იმდენად ახლა არ ვიცი ახლა საიდან მოდის ეს ყველაფერი და თითიდან გამოწვეული ამბავია რას ნიშნავს ახლა ნიკა არის ლიდერი არა მარტო თბილისის არამედ ნაციონალური მოძრაობის რომელიც წინ დგას ამ ბრძოლის ავანგარდში ადამიანი რა აღარ გამოიარა ოჯახის წევრებიდან დაწყებული თავიდან ბოლომდე არის ჩართული ამ პროცესებში და როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ეს ახლა ჩემი მხრიდან ახლა კიდევ და კიდევ გამხნევება მას ინფორმაცია თუ მედია გასაგებია ტიპის ინფორმაცია და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ დრო ამოგვეწურა ბატონო ბაჩო ბოლო შეკითხვას დაგისვამთ აი თქვენ საუბრობთ რომ აი ახლა ახალი სტრატეგია გაქვთ აქციები მაგრამ თვითონ ოპოზიცია როდესაც აანალიზებს ამ შედეგებს თავის პასუხისმგებლობასაც თუ გრძნობს იმ კონტექსტში გეკითხებით რომ იგივე ევროპულ საქართველოშიც ახსენეს რომ ბოლო არჩევნებთან შედარებით 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებთან შედარებით 200,000-ით ნაკლები ოპოზიციური ამომრჩეველი მივიდა საარჩევნო ყუთთან. იქნება ოპოზიციის სტრატეგია ან ძირითადად ნაციონალური მოძრაობის ქოლგის ქვეშ დანარჩენი ოპოზიციის გაერთიანება არ არის ის რასაც ითხოვს დღეს საზოგადოება. აი ამ მიზეზებს როდესაც ეძებთ თქვენ წილ პასუხისმგებლობას სად ხედავთ? როგორ გითხრათ ახლა თუ ჩვენ შევხედავთ თუ რამდენი ათასი ადამიანი ყოველწლიურად ტოვებს ამ ქვეყანას იმისთვის რომ გამოიკვებოს თავი და მათ შორის ამ შემთხვევაში პირდაპირ გეუბნებით რა 90%-ზე მეტი არის ოპოზიციურად განწყობილი. მეორე, თქვენ არ იცით რა მასშტაბების იყო ფაქტები დაფიქსირებული, როდესაც ოპოზიციურად განწყობილ ადამიანებს პირადობებს არ თმევდნენ ან ფულს აძლევდნენ სანაცვლოდ რომ არ წასულიყვნენ არჩევნებზე. ეს ხდება მასიურად ხალხო. რეგიონებში განსაკუთრებით და მე მართლაც ვამაყობ, როდესაც ჩვენ საუბრობ გაერთიანებაზე, სწორედ ეს არის ის მოდელი, რამაც რეალურად უნდა შეცვალოს ამ ქვეყნის პოლიტიკური ბედი და ზუსტად ვიცი რომ დღეს თუ არა ხვალ მაინც ჩვენ პირველ რიგში ჯერ თვითმმართველობის დონეზე უნდა მიგვეღწია რომ მრავალპარტიული მმართველობა ქონოდა, იმიტომ რომ ერთადერთი მოდელია რომელიც ამ შემთხვევაში მსგავსი ტიპის ქვეყნებში ამართლებს. ერთი პარტია ხო ხედავთ უკვე მე რამდენი წელია რომ ორიენტირებულია მხოლოდ ერთ რამეზე ქართული ოცნებისგან ჩვენ რასაც ხედავთ ეს არის მცდელობა შეინარჩუნოს ძალაუფლება სკამი რაღაცნაირ არ მოაკლდეს არც მძღოლია არც მანქანა არც ბიუჯეტის სახსრები საერთოდ არ ფიქრობენ არაფერზე არ მომისმენი არ მინახია დარგი სადაც შეიძლება თქვათ რომ აი ამ მიმართულებით ქართულმა ოცნებამ წარმატებას მიაღწია. აი ნახეთ რა კარგად მართავს კოვიდ ვითარებას, რა კარგად აქვს ეკონომიკა, რა კარგად აქვს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. არის რომელიმე დარგი რომელიც გამართულად ამ ქვეყანაში. გამართულად რომ მუშაობდეს და ამიჯერეთ საპროტესტო აქცია კი არა, ვერც ერთი ოპოზიცია ვერ შეცვლიდა ამ ვითარებას და ვერც აზრს რომ რაღაცა არის შესაძლებელი. მადლობა ბაჩო დოლიძე ნაციონალური მოძრაობის წევრი პასუხობდა გადაცემა დღის თევის შეკითხვებს ბათუმიდან. პირდაპირ ეთერში